მუნიციპალიტეტის Facebook საიტზე გვერდზე დაიდო რომ ის ჰიდროშენობა, ეგეთწოდებული ჰიდროშენობა გაიწმინდა. ამ ახალმა სამწუხაროდ დაიწყო მუშაობა და გაწმინდა. ხელფასებს და პიარს იღებს დირექტორი და ის ზედაიშულები და ის გაჭირებული მუშები, რომლებსაც მე ვსაუბრობდი, რომ მოუმატეთ ხელფასი, იმის ისე იმატრიცებზე გადავიდა, ის გაწმენდა და ყველაფერი გასაღრივი თემა ბატონო. რასქვია, გასაღრივი თემა? ეს ხელფასი რიცხვამდე ასეთი პრობლემები იყო და რასქვია, ეს ასეთი თემა? აი კლასური თემაზე მოსაუბრეები და უშაშორის პრობლემა ყოველთვის Так, да, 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 да,